12 მაისიდან თბილისში კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ახალი თეატრი თოჯინების სახლი გაიხსნება. პირველი წარმოდგენა კი რეჟისორის ცოლი იქნება, ასე ქვია ნიკოლოზ საბაშვილის სპექტაკლს. ეს გახლავთ ჩვენი ქალაქი, გამოგონილი ქალაქი შეთხზული, სადაც ამ ქალაქში ყველა ამ ოჯახის წევრები ცნობთ თავს ძალიან კარგად, იმიტომ რომ აქ ჩვენი წესები გვაქვს, ჩვენი კანონები გვაქვს. გამოგონილი ქალაქის ჭერქვეშ თოჯინების სახლია უფროსი თაობისთვის. ახალი პატარა თეატრი, სადაც მოხვედრისთანავე მისი ნაწილი ხდები. ეს არის ნამდვილად ჯადოსნური სამყარო და ჩვენმა გუნდმა ზუსტად ეს ავიღეთ მიზნად, რომ ეს ყოფილიყო ყველა სახლი. აქ თითოეულ ნივთს თავისი ისტორია აქვს, რაც თოჯინების სახლის ნებისმიერ კუთხეს ჯადოსნურად აქცევს. სახლის აივნის განსაკუთრებული და მუდმივი დამკვირვებლების გარემოცვაში. რაც შეეხება აივანს, ჩვენი ძვირფასი თეატრსოდნეები იმყოფებიან აქ. დაგვსგერიან ზევიდან, მოკლედ, რომ რამე არ გავაფუჭოთ. თოჯინების სახლის ჯადოსნურ სცენაზე კი პირველი მეყურებლის აპლოდისმენტისთვის ემზადებიან. სანდრო დააპატიმრეს. სისტემამ ალექსანდრე ახმეტელის განადგურება გადაწყვიტა ისე, რომ გამხსენებელიც არ დარჩენილა. თოჯინების პირველ საპრემიერო სპექტაკლში ქართული თეატრის ყველაზე მტკივნეული და სისხლიანი ისტორია თამაშდება. რეჟისორის ცოლი, თეატრის ლეგენდის სანდრო ახმეტელის მეუღლეს თამარ წულუკიძეს ეძღვნება. მთხრობელის როლში ამ ისტორიის აქამდე უცნობ არქივს ნიკოლოზ წულუკიძე გააცოცხლებს. ვცდილობთ, რომ ეს ამბავი მივიტანოთ ახალგაზრდებამდე, მივიტანოთ იმ ადამიანებამდე, ვინც ეს ისტორიები ან არ იცის, ან დავიწყებული აქვს და ჩვენ სულ უნდა გვახსოვდეს ის ადამიანები, ვინც ქართულ თეატრს შეეწირა, საქართველოს შეეწირა. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ ამ ფორმაზე, ამ გადაწყვეტაზე და საბოლოო ჯამში ფიქრობთ, საკმაოდ საინტერესო სპექტაკლი გამოვიდა. როგორ იქცა გადასახლებაში შვილის ხსოვნისადმი მიძღვნილი თოჯინების თეატრი თამარ წულუკიძის გაუტეხელობისა და გადარჩენის სიმბოლო. თეატრი თოჯინების სახლი მაყურებელს პრემიერაზე 12 მაისიდან ელის.